Igen, felzsúsztam már. Igen. Már Woo!
excuses. Da meure gundi tantsami garimo, aseve chesami shavishasobeba. Первый этап IT teknoloji. Ne çağırdı yo dayı. Dandan çalabilir. GPL-ის შვენი ერი შემოქმედება. რა ეს პრანი? კუდი. კუდი. კუდი მელია. ის ჭია ყველა ეს ანკესი. ანკესი. ყველაფერი ეს ამბობა. ეს ვინ არის? ეს ახალმოჩი. შენ დადაიწყე. აი, ეგო ფანკრები ჩასანა. აჰა, თან იგი არის, ხო ვიცი. შენ ვიცი მარგადი. აი, ეჩანაში. And then the witch doctor, he told me what to do. He told me ეს ხოლოდ პლასმასის ნივთები, მაკულატურაში ხოლოდ ქაღალდები. საჭმის ნარჩენები, ხოლოდ საჭმის ნარჩენები და აჩან ბავშვებმა ორივე გუნდმა წარმატებით Thank you.
შედეგს ჯიური დააფიქსირა საბოლოო შედეგი 180-დან 178 ქულა დააგროვა გუნდმა წის მეგობრებმა ხოლო გუნდმა კარიმოს დამცველებმა ჩანსად გარემო დააგროვა 180-დან 178 ქულა ორი თულა დაყარდეს გუნდება ესე იმ კაცები ვარ ყოფილიყავით აბსოლუტური შეხედვა ნანალი ჭადუა კოდელო მაიძე ანა ვალია დაეჩიშვილი ანდრია ნიორაძე ალექსანდრე დუჩიძე